რამდენიმე გადაწყვეტილება. გამარჯობათ მეგობრებო. შევედით ეთერში. ჩვენ დღეს გადავწყვიტეთ, რომ შევცვალოთ თემატიკა და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ სტუმრად გვყავს საქართველოს საუკეთესო მასწავლებელი დღეს, ჩვენი დღევანდელი საუბარი არ შეეხება განათლებას. მოგესალმებით მეგობრებო, მადლობას გიხდით საუბარში მონაწილეობისთვის. იაგო, იმედა და გიორგი ფაქტიურად არიან ადამიანები, ვისაც გვინდა რომ ვილაპარაკოთ ამ შემთხვევაში გირჩზე, ზოგადად პოლიტიკაზე, ანუ საგანმანათლებლო ტიპის გადაცემა შევქმნათ, ასე ვილაპარაკოთ პოლიტიკაზე და გირჩის ბოლო მნიშვნელოვან და თქვათ კონტროვერსიულ საკამათო იდეაზე და ტესლას შესახებ. ანუ ზოგადად მიმოვიხილოთ რა არის პოლიტიკური დაფინანსება, რატო აკეთებს გირჩი ამას, რა ისტორია განვლო აი ამ დებატებმა და როგორ მივიდა გირჩი თავის პირველ არჩევნებთან აი ასეთი გადაწყვეტილებით. რაღაც გადაწყვეტილება უნდა მიღებულიყო. ნახე უამრავი დებატები და დისკუსია იყო წლების განმავლობაში ამ თემაზე, კონკრეტულად რა უნდა მომხდარიყო. ახლა შეიცვალა საარჩევნო კანონმდებლობა, ზუსტად გასაგებია თქვა როგორ ხდება დაფინანსების მიღება ახალი წესებით და ჩვენ რაღაც გადაწყვეტილება ვიდრე გავიდოდით საპარლამენტო არჩევნებზე უნდა დაგვეტყოთ. შესაბამისად აი ეს მოცემულობა გვაქვს რაც გვაქვს, მაგრამ ვიდრე გირჩზე გადავალ, მინდა იაგოთი დავიწყო და ზოგადად ვკითხო რას ნიშნავს პარტიების დაფინანსება და ზოგადად როგორ უნდა ფინანსდებოდეს შენი აზრით, ანუ პოლიტიკა ნორმალურ საზოგადოებაში. გამარჯობა, მადლობა მოწვევისთვის. პარტიული დაფინანსება ნიშნავს იმას, რომ შენ ფულს გიხდიან იმაში, რომ პოლიტიკოსი ხარ. ანუ აი იმის გამო, რომ შენ რაღაცა მაგალითად ხო გავს ეს რაღაცნაირად იმას, რომ შენ ფულს გიხდიან იმაში, რომ მსახიობი ხარ. იმაში კი არა, რომ თეატრში როლს თამაშობ. არამედ იმაში, რომ მსახიობი ხარ. ანუ აი ესეთი პროფესიის წარმომადგენელი ხარ. დაახლოებით ეგრე უყურებ ამ პარტიულ დაფინანსებასაც, იქაც მსახიობების ნაწილში ეს ხდება როგორც თეატრის წახალისება, მსახიობების წახალისება, ხელოვნების წახალისება და სინამდვილეში ებრძვის ხელოვნებას და ხელოვნება ხდება ბიუჯეტზე დამოკიდებული და არა სიტყვაზე თავისუფალ ადამიანებზე დამოკიდებული. პოლიტიკაში ზუსტად იგივე ხდება, პოლიტიკაც ხდება ბიუჯეტზე დამოკიდებული და პოლიტიკოსები ემსგავსებიან საჯარო მოსამსახურეებს უბრალოდ თავისუფლების ფარგლებში. ანუ კონტაქტი ხო წყდება, ანუ სინამდვილეში ამორჩევლსა და პოლიტიკოსებს შორის საბიუჯეტო დაფინანსებით რეალურად წყდება აი საკვების ჯაჭვი არის ხო ბიოლოგიაში. ანუ ბიოლოგიურად პოლიტიკოსები არ არიან საკუთარ კლიენტებზე დამოკიდებული და მარტივად რო თქვა. აი ეგეთი რაღაც. უფრო მეტიც აკრძალულიც კი და რეგულირებულიც კი არის, ანუ ოფიციალურად ლობისტების ამბავი იმდენად არის რეგულირებული, რომ ფაქტობრივად ისე არის მოწყობილი, რომ ერთადერთი ლეგიტიმური გზა, საიდანაც პარტიას შეიძლება ფული ქონდეს, არის ბიუჯეტის ფული, თორე დანარჩენი ხელისუფლებას აქვს, იმიტომ რომ მისი ბიზნესმენები, რომლებიც ხელისუფლებას აფინანსებენ, ისინი სიტყვაზე რაღაცნაირად ერგებიან რეგულირებებში და არის მათთვის უსაფრთხოა ეს თემა და როდესაც ოპოზიციის დაფინანსება ფაქტობრივად ამ თვალსაზრისით, რომ აქამდე სანამ ახლა გირჩი წარმოეშვებოდა და ამ ფორმას მოიფიქრებდა პოლიტიკური ფანდრაიზინგის, ფაქტობრივად ბუნებაში არ არსებობდა. ამას ყველაფერი უწყობს ხელს ახლა მართლა ეს სისტემა, რომ ბიუჯეტიდან პოლიტიკოსები ფინანსდებიან, შეროსაც ამბობ, რომ წყდება ჯაჭვი, შემდეგ ამ ჯაჭვის გაწყვეტის მერე ეს პოლიტიკოსები ხდებიან ისეთი, რომ მათთვის ფულის გადახდა არც არავის არ უნდა. ზოგადად როგორც ასეთი და ან სპეციფიური მიზნები აქვს. ან ვისაც უნდა ის დებს ფულს არა იმაში, რომ პოლიტიკას აფინანსებს ზოგადად, არამედ ვიღაცას ყიდულობს, რომ სიტყვაზე პრინციპებში კი არ იხდეს ფულს რაღაც პრინციპი გატარდეს, არამედ მისი რაღაცა ინტერესები, რომელიც მას უნდა. ლოიალობას ყიდულობს, ხო შეიძლება ესე თქვას? ლოიალობის ყიდვაში მე ზოგადად ვერაფერს ცუდს ვერ ხედავ, ანუ ლოიალობის ყიდვა რატომ უნდა სჭირდებოდეს ხელისუფლება? ხო, ან მაგას ვამბობ, რა თავარია, რომ რასაც ვერ ხედავთ ჩვენ, არის ის, რომ ლოიალობას ვერ ხედავთ იდეების მიმართ, ანუ ისინი აფინანსებენ საკუთარ ლოიალობას, აი რაღაც რომ მათ მიმართ ხელისუფლების ლოიალობას, რომელიც პრივილეგიებში გამოიხატება საბოლოო ჯამში. რა თქმა უნდა. ეგა. ხო, ამას იწევს ეს რომ არ იყოს აქ ამ შემთხვევაში პოლიტიკოსების სტიმული იქნებოდა ბევრად სხვანაირი. ზოგადად, ანუ პოლიტიკოსები ისეთები ვერ იქნებოდნენ. იაგო, აი ცოტა ღრმათაც რო წავიდეთ, რა გარდა აი ამ მექანიკურად გასაგებია, რომ ეკონომიკურად, აი პირველი კურსის ეკონომიკის სახელმძღვანელო მაინც თუ აქ ადამიანს გადაფურცლილი, უბრალოდ ეკონომიკური სტიმულების ზონაზე მაგას მიხვდება. მაგრამ ხო აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ან აქვს ქვეყანას, ანუ
მაგალითად სიტყვაზე დასავლეთში სხვა კულტურიდან არის სიტყვაზე დასავლეთში საფინანსებენ და სახელმწიფოები ბიუჯეტიდან რაღაც პოლიტიკურ პარტიებს რა. მაგრამ საქართველოს განსხვავებით დასავლური ქვეყნებისგან, რომელსაც კულტურული ისტორია აქვს, მე რაღაცა შეიძლება შესწავლები დაუშვეს ან რაღაცა. მსგავსი პირიქით პოლიტიკური კულტურა პირიქით არის შექმნილი. ანუ ვიღაცები ყოველთვის მზად იყვნენ, რომ პოლიტიკისთვის რაღაცა დანახარჯი, ანუ ფინანსური იქნებოდა თუ სხვა ტიპის დანახარჯი გაეყოთ, ხო? ამერიკაში დღესაც იდეაში პოლიტიკა ასეთია, რა, ძირითადად პოლიტიკა ასეთია, ამერიკაში პოლიტიკას აფინანსებენ, ხო? და საქართველოსნაირ ქვეყანაში, რომელსაც ასეთი გამოცდილება უბრალოდ ფიზიკურად არასოდეს არ ყოლია წარმომადგენელი. 100 წელია ვერ აგვირჩევია სოფლის გამგებელი, ხო? ანუ აი გულწრფელად სოფლის გამგებლის არჩევა რასაც ნიშნავს, რომ იმან მართლა დაამენეჯმენტო სკვერის გაკეთება. აი ამისთვის რო ირჩევ. იმიტომ კი არა რომ ვიღაცა პოლიტიკური ტიპია, რომელიც გამარჯვებისთვისაც აკეთებ რაღაცას, ხო? რომელსაც მოსმერე არჩევნებზე და ამიტომ ზის იქ. კი, ანუ მაგას ვაკეთებთ, ხო? ანუ სულ არ გვაინტერესებს, ანუ სინამდვილეში ყველა ესეთი არჩევნები არის აი ასეთი ტიპის პრობლემა და სინამდვილეში აი მაგალითად იმედასთან რო გადავიდე რა, ამ ასეთი კითხვით რო იდეაში ვიდრე პარლამენტში არ ვიყავით ჩვენ, ხო? ეს თეორიული საკითხი იყო ჩვენთვის ყოველთვის განხილვის. აი ესეთი რომ კი, ცუდია, ვიცით რომ ცუდია ამ ფულის ხელის მოკიდება ყвნის ორგანიზაციას. გარდა იმისა, რომ ერთი ადამიანისთვის მორალურად შეიძლება არასწორია, საერთოდ განსხვავებულ ინსენტივებს ქმნის ორგანიზაციის შიგნით, რაც იწვევს აი იმას, რაც სხვა პარტიებს ჭირთ, ხო? ანუ ამ საკითხზე ძალიან დიდი ხანი მიდიოდა ჩვენთან განხილვა. აი შენ როგორც ერთ-ერთი ამ განხილვებში მონაწილე ადამიანი, რომელსაც ანუ მე დავანონსე კიდეც რა, რომ ეს ბოლო ტესლას გათამაშების იდეა მართლა შენ თქვი და ანუ მაშინ ჩაირთო ყველაზე უფრო ესეთი დუღილი ამაზე ფიქრის რა, ანუ შენ ეგრევე ხوار ჩამოყალიბებული და ბევრგან რაღაცა აზრი გაჩნდა. მათ შორის თავარი ანუ სტიმულატორი იყო რა, რომ ამ ადამიანმა თქვა როგორ არ აგვეღო პასუხისმგებლობა ჩვენ დანახარჯებს, ანუ ბედისთვის მიგვენდო რა ეს ამბავი და ეს აღმოჩნდა ყველა, აი უამრავი ვნახე გამოთქმული მოსაზრება, როგორ არ შეიძლებოდა ფულის აღება. ან როგორ არ შეიძლება ფულის ხელის მოკიდება, მაგრამ ყოველთვის რაღაცა ირიბად გამოდიოდა, რომ თითქოს რაღაცით ხეირობდი. ანუ მხოლოდ გათამაშება გაძლევდა იმის საშუალებას, რომ რაღაცნაირად პერსონალური პასუხისმგებლობა. ამაზე შენ როგორ რას ფიქრობდი ამ პერიოდის განმავლობაში და როგორ დაგებადა ეგ იდეა? მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. თავიდან როცა ფულზე მიდიოდა საუბარი და საბიუჯეტის დაფინანსების აღება არაღებაზე აღების და არაღების უკან მე გულისხმობდი იმას, რომ ეს ფული არ უნდა დახარჯულიყო გირჩის სასარგებლოდ. ანუ ეს ფული ჩვენ არ უნდა დაგვეხარჯა რაიმე მიზნებისთვის. თუმცა მე როცა გავიაზრე რას ნიშნავდა ეს არაღება, ანუ აღმოჩნდა რომ გადაწყვეტილება უნდა მიგვეღო ჩვენ. კი, ყველა ვარიანტი ჩვენ ფული არ ავიღოთ, ეს რო გვეთქვა და ეს იწევდეს იმას, რომ ამ ფულს სახელმწიფო არ წაართმევდა ხალხს, მაშინ ვიტყოდი რომ მოდი მართლა არ ავიღოთ, მაგრამ სინამდვილეში ქმედება ხალხზე ფულის წართმევა უკვე გაკეთებულია. ამის შემდეგ ჩვენ ვიწევს მივიღოთ გადაწყვეტილება რა უყოთ ამ ფულს რა, ისევე უკან ბიუჯეტს დაუბრუნოთ, თუ და ისევე დახარჯოს სახელმწიფომ რაღაცაში, თუ ჩვენ გადავანაწილოთ ეს თანხა ხალხზე, ვისაც ეს გამოვართვით. აი აქ იყო თემა და აქ მივეხმარი ზუსტად იმ გადაწყვეტილებას, რომ მოდი ეს თანხა დავაბრუნოთ, რაც შეიძლება სწორი და სამართლიანი გზით ხალხისკენ და მანდ გაჩნდა იდეა, რომ თითოეულ ადამიანზე რომ გადაანაწილო ეს თანხა, ისეთი მცირე გამოდის და იმხელა ბუღალტერიაში შედიხარ, რომ უბრალოდ მაგის მენეჯმენტისთვის უფრო ძვირი დაждდება რა. ვალში წახვალ და შესაბამისად ყველაზე მარტივი, ეფექტური და თან სამართლიანი, იმიტომ რომ შანსი მოიგოს თესლა ყველას ერთნაირი აქვს რა და ეს ყველაფერი მინდობილია უბრალოდ ალბათობაზე, უბრალოდ ბედის ბორბალზე დავარქვათ ეგეთ რა და ის გათამაშება უკვე არის ყველაზე სამართლიანი წესი რა. იყო რაღაცა იდეები, რომ თავიდან მე როცა პირველად ჩამოვაყალიბე, მაშინ თქვენ მოდი მარტო დიდ ბუღალტერიაში ვარ წავიდეთ და რაღაც ლოჯისტიკა ვარ და მარტო თანხები გავათამაშოთ, არ თქვა არაფერი, მაგრამ როცა პირველი ვარიანტი, როცა უბრალოდ ჩვენ ვამბობთ, რომ ბიუჯეტს უკან ფულს ვაბრუნებთ, ამას შეიძლება გაიგოს მხოლოდ ჩვენმა ბაბლმა და
პროტესტის გამოხატულება, რომ ჩვენ ეს დაფინანსება არ მოგწონს და ამ კანონს არ ვემხრობით, ხო? ხოლო ჩვენ ბაბლში გაშუქდება რა. ის მას თუ ვიტყოდით, რომ ფულს ვაბრუნებთ ოღონდ ყველაზე, მაშინ ეს შეიძლება საქართველოში გახმაურებულიყო, მაგრამ იმის იქით არ გასულიყო. მაგრამ როგორც კი ამბობ, რომ შენ თანაბრად დათამაშებ თესლას, ეს უკვე გაცდა საქართველოს მასშტაბში ნიუსი და უკვე სხვებმაც გაიგეს, რომ აქ არსებობს პარტია, რომელიც და სახელმწიფო დაფინანსების წინააღმდეგია და ამ ფულს ისევე ხალხზე ანაწილებს თავისუფალი და სამართლიანი წესით და ამაში იყენებს უბრალოდ გათამაშებას. ანუ ეს მომეწონა და ეს იყო ფან და ამიტომ უფრო დაუჭირი ამას მხარი, რომ ყველაზე სწორი რეაქცია იმისი, რომ ეს კანონი არ მოგწონს, არის გავაკეთოთ ისეთი რაღაცა, რომ ყველას დავანახოთ სოფლიოს მასშტაბითაც დაჟე, რომ ამას ჩვენ ვეწინააღმდეგებით თან ისე რომ ამითი ჩვენ არ ვხეიროთ. და ძალიან ის არის რა ქვია, მე მგონი აღწერა რა, აი გიორგი ახლა ნახე, ჩვენ რაღაცნაირად ამაზე ძალიან ბევრი აზრი განვიხილეთ, არა მარტო ბოლო პერიოდში, არამედ იმის გამო. უბრალოდ ბოლოს მოვიდა გადაწყვეტილების მიღების დრო, რაღაცა გადაწყვეტილების მიღების დრო, ანუ ერთი წამი, იმასაც არ გულისხმობ, სამი ვერსია იყო სხვათა შორის, როცა განხილვა დაიწყო. და ნუ აი ასე და მას მე იმდენი ვილაპარაკეთ, რომ ჩემი აზრით მეტნაკლებად უკვე ცნობილია ამ გადაწყვეტილების რაღაცა დეტალებიც. მაგრამ მიუხედავად ამისა, ძალიან საინტერესოა, რომ ამ ტიპის გადაწყვეტილებებს ჩვენი უცხოელი მეგობრები და ასე ვთქვათ, ხარდამჭერები შეხვდნენ რაღაცნაირი, ანუ პროტესტსაც არ დავარქვით, და გაუგებრობ, არაერთგვაროვნად, მოდი ესე ვთქვათ, არაერთგვაროვნად, ხო? მათ შორის შენი რეაქციაც საინტერესო არის ზუსტად ამ თვალსაზრისით. აი, რა პროცესი უნდა ყოფილიყო, ან მათ შორის რაც გაიგე, ვთქვათ, როგორ, ანუ რა პროცესი მიმდინარეობდა, რა კითხვები დარჩა, ან სიტყვაზე პროცესის რა ეტაპზე იყავი შენ არაინფორმირებული საკმარისად, თუნდაც შენი განცდით, ან რაში მდგომარეობდა ის, რაც შენ გჭირდებოდა, რომ მიგეღო, როგორც გირჩის ხარდაჭერს, რომ ყოფილიყავი რაღაცა მშვიდად, რომ შენთვის გასაგები ყოფილიყო, ან ნათელი ყოფილიყო, რა ხდება. ან თუნდაც პროტესტი გამოგეთქვა შესაბამისად. ბატონო, მადლობა და კიდე გამარჯობა მაყურებელს მივესალმები. კარგ მაყურებელს თქვენსაც, თქვენი გადაცემის დარწმუნებული ვარ. მადლობა პირიქით რომ მოხვიდით. ხო. ესე იგი, სხვა შორის ვფიქრობდი, გითხარით კიდეც, რომ რამდენად შეიძლება ან ჩემი მხრიდან ყოველ შემთხვევაში ინიცირება ან მონაწილეობა პროცესში, რომ თქვათ ის საქმეები, რომელიც ეხება პარტიას ამ შემთხვევაში გირჩს, რომ უფრო ფართო საზოგადოებაზე ვილაპარაკო მე მაგალითად, ხო, როცა არ მაქვს შეიძლება საკმარისი ინფორმაცია, მაგრამ რატომაც არა, ხო, პირიქით ეს მართლა სხვა სტანდარტია უკვე ქართულ პოლიტიკაში, ხო? გირჩიდან რაღაცები რომ მოდის ხოლმე, ამ შემთხვევაში ესეც არის, ხო? არა თუ მისმა პარტიულმა პოლიტიკოსებმა და ასე შემდეგ, არამედ ეს გამოვიდეს საზოგადოების სამსჯავროზე თუ რა ვიცი და მეტიც უფრო მეტად ჩაიხედოს ხო უშუალო ამომრჩეველმა პერიოდს ხო გიორგი ანუ როდის უნდა ჩაიხედოს აი ნახე როდესაც რაღაცაზე მსჯელობა მიდის ხო აი თვითონ ამ პროცესის დუღილის პროცესის გასაჯაროება ყოველთვის პრობლემაა კი ბატონო მაგაზე არ აქვს პრობლემა მე უბრალოდ გულისხმობ ამ შემთხვევაში მაყურებელზე საერთო მაყურებელზე ხოლო მაგას რა თქმა უნდა ეს არის პარტიის ასე ვთქვათ რაღაც სტრუქტურა ხომ აქვს პარტიას ხო ვიღაც გადაწყვეტილების მიმღებები ხო ყავს და როგორც გადაწყვეტენ არ არის ამ მე პირადად მე არ მიჩდება ამის მიმართ არანაირი თქვა შეიძლება შეხედულება მქონდეს მაგრამ თუ კი გადაწყვეტდეს ასე ხო განსხვავებული მოსაზრება ვიმუშავოთ რაც არ უნდა იყოს ავტორიტეტები არ ვცნოთ და წარმოვიდგინოთ რომ რაშია პრობლემა მართლა რაში შეიძლება ყოფილიყო პრობლემა როდესაც თქვენ წვეთ დაუშვათ მაგალითად 3 ადამიანი რაღაცა მაგიდას ადავდოთ ახლა და ასე გადაწყვეტეთ ახლა შეიძლება ვთქვა მე რაღაცა იქ ჯობდა მაგრამ ახლა რომ რაღაცა სხვა მეტი რამე რო თქვა ხო არასერიოზული გამოვჩნდები ახლა მე რომ თქვენი მაგიდაა თქვენ წვეთ რაც გინდათ ის გააკეთეთ ხო ახლა რაც შეეხება ამ თვითონ ამ გადაწყვეტილებას დაფინანსებასთან დაკავშირებით ხო მოკლედ რამდენიმე საკითხია და ჩემთვის ძირითადად არის ორი საკითხი დარჩა ხო რომ დავალაგოთ და ან გამოვხშიროთ ან გავამსხვილოთ ერთი პირველი საკითხი
შეიცვალა თუ არა გადაწყვეტილება, გირჩის გადაწყვეტილება ამ გუშინ წინდელი ტესლას პრეზენტაციის მერე შეიცვალა თუ არა. და მეორე როგორ მოხდა ამის წარდგენა, ხო? ამის წარდგენა მიწოდება როგორც ფართო საზოგადოების, ასევე გირჩის მხარდაჭერებისა და ასე შემდეგ, ხო? აი ეს ორი მსხვილი საკითხი შეიძლება ესე იგი გამოვიტანოთ, ხო? არა, დავიწყოთ პირველით, ესე იგი, შეიცვალა თუ არა გირჩის გადაწყვეტილება. ამაზე მე არ ვამბობ, რომ ამ ჩვენ შევთანხმდებით ახლა თითოეულ საკითხზე გავცემთ დასრულებულ და ესე იგი უკამათო პასუხს. არა, უბრალოდ ვიმსჯელებ მე ახლა ამ შემთხვევაში. ვინმეს შეიძლება მიაჩნდეს, რომ გირჩის გადაწყვეტილება არ შეცვლილა და ვერც შეიცვლებოდა იმდენად, რამდენადაც არ იყო ეს გადაწყვეტილება მიღებული, ხო? სადმე ხო არ გამოგიცხადებიათ, არ ვიცი, ანუ ასე ოფიციალურად და რამე აი ასე ვიზამ, ან არ ვიცი. ყველანი ვლაპარაკობდით, რომ ჩვენ ამ ფულს ხოს არ მოვკიდეთ. კი ბატონო, ეს სწორი იყო. კი ბატონო, თუმცა ერთია რა იყო გადაწყვეტილი, ან რა არ იყო გადაწყვეტილი, მაგრამ მეორეა რა აღქმა ქონდა ამ საკითხთან დაკავშირებით, როგორც გირჩის მხარდამჭერებს, ასე დანარჩენ ხალხს. მაგალითად, მე რომ ვეუბნებოდი ვიღაცას, რომ აი რა გირჩი ბიჭო, მაგალითად რომ ეკითხება ვიღაცა, ხო და რაღაცა შევდიოდი შელობაში ადამიანს, ერთ-ერთი მქონდა ეს, რომ აი სხვა სტანდარტს ამკვიდრებს ქართულ პოლიტიკაში და ერთ-ერთი მქონდა სწორედ ეს, რომ ასე მაგალითად გირჩი პარტიულ დაფინანსებას არ აიღებს და არ აინტერესებს და ასე შემდეგ, ხო? მოკლედ, მიუხედავად იმისა, რომ რა იყო თუ არა გადაწყვეტილება, ან რა გადაწყვეტილება იყო, ჩემი აზრით, ხო, ჩემი აღქმითაც, ეს ხო მე ვიცი, უნდა მენდოთ და ბევრი ასევე ვიცი გირჩის მხარდამჭერის აღქმითაც და ასევე გარკვეულწილად საზოგადოებაშიც ყოველ შემთხვევაში ერთ-ერთი გირჩის ნიშა იყო ის, რომ გირჩი არ იღებს არ კიდებს ხელს. ახლა ვთქვათ მეორე ეს საკითხი რომ გავაგრძელოთ, რომ შეხედეთ, სანამ გააგრძელებ, არ იღებს, მაგაში მოდი რომ დავაკონკრეტებ. აი მაგას დავაკონკრეტებ ახლა. ესე იგი, მადლობა ასევე გუშინდელი გადაცემისთვის და მადლობა მინდა ალექსანდრე რაქვიაშვილს, ჩემთვის და მე მგონი მაყურებლისთვისაც, აი ბევრი რამე ძალიან გასაგები გახდა და ეს სასარგებლო იყო პირადად აი ინფორმაციისა და სხვა თვალსაზრისით, განვითარების თვალსაზრისითაც თუ გნებავთ, ხო? იმიტომ რომ კარგი მსჯელობა იყო ჩემთვისაც ძალიან. აი მაგას მინდა გავუსვა ხაზი. რას ნიშნავს აღება? ან ვისია ეს ფული? ან რას ნიშნავს, ესე იგი, განკარგვის უფლება და შემდეგ რას ნიშნავს განკარგვა და ასე შემდეგ, ხო? მე სრულიად ვამბობდი და ახლა გავიმეორებ, რომ სრულიად ვემხრობი ამ ლოგიკას ამ შემთხვევაში, რომ ეს მაინც უკვე პარტიის არის, პარტიის უფლება აქვს მასზე და შესაბამისად ეს უკვე აღებულია, ანუ პარტიამ მოაგროვა რაღაც ხმები და ეს ნიშნავს მექანიკურად იმას, რომ ეს ფული არის გირჩის. და რაღაცა პროცედურების შემდეგ იწყება მისი განკარგვა უკვე. ვეთანხმები ამას. მაგრამ ახლა მოდი ვთქვათ განკარგვასა და აღებას შორის როგორ უყურებს ხალხი. ხალხში ქართულად რას ნიშნავს აღება? ესე იგი, ისე იურისპრუდენციას და რამეზე კი არა, რომ რადგან ეს დაგერიცხა, გეკუთვნის და ეს უკვე შენი. ესე იგი, ჩემი ეს წყალი იქნება, მაშინ როცა დავლევნი ამას, ან ხელს წავიღებ დასალოთ, ახლა იქ რო დამიდგა და რაღაცა, ეს მე ვამბობ, ხალხი ასე უყურებს ამ საკითხს და მე ბუნებრივად მიმაჩნია ეს ახლა ვერ დავდებ თავს იმას, რომ მილიონ ადამიანს უნდა ავუხსნა, რომ ეს ფული უკვე თუ რაღაცა შენია და არა, ხალხს მიაჩნია, რომ თუ კი მე დავიწყე უკვე ქმედებები ამ ჩემ რაღაცაზე, ეს არის უკვე ჩემი, ხო? აი ამ კონკრეტულად ამ შემთხვევაში ან ფულის აღებასთან, ანუ აღებაში კი ბატონო, რომ იმიტომ რომ იქ კანონში ასეთ ჩანაწერია, რომ მაშინ უბრუნდება უკან ხაზინას თუ ბიუჯეტს ეს თანხაო და რაც კი ბატონო გეთანხმებით ნიშნავს, რომ ესე იგი ჩვენი ყოფილა, ან უკვე აღებული გქონია თურმე და ახლა უბრუნდება. ესე იგი, კი ბატონო, მაგრამ ვიმეორებ, რომ
ჩვეულებრივი მოკვდავისთვის ანუ განათლების პრობლემას ამბობ. არ ვამბობ განათლების, არა, ნახე, ხალხურ რაღაცას ვამბობ, ხო? ჩვენ რომ ხალხს არ ესმის, რაც ნიშნავს მისი. კი, არა, არ ვამბობ, მაგას არ ესმის, მეთქი, მე ვფიქრობ, რომ ესმის და ჩემი აზრით, ანუ რაც ესმის და როგორც ესმის და როგორც გვესმის პირდაპირ ვთქვა, სრული უფლება აქვს ამ გაგების არსებობას, იმიტომ რომ ფული ჩემია, ეს წყალი ჩემი იქნება, როდესაც მე ამას დავლევ და დავიწყებ დალევას ან რაღაცას, ან მოგაწვდი რომ აი შენ დალიე რომ გეტყვიას, ეს იქნება ამ შემთხვევაში ჩემი და არა ის რომ მე რომ ადამიანი ვარ და მაგალითად შემოვედი გირჩის ოფისში და მეკუთვნის 9 ლიტრა წყალი, ის როგორც კი შემოვედი, მეკუთვნის 9 ლიტრა წყალი, მე ძნელად აღვიქვამ ამას ჩემ წყლად, გამიგეთ? ანუ სრული უფლება აქვს ამ ლოგიკას. და მე ახლა მთავარი რა არის ამაში ახლა ჩემთვის. ესე იგი, ჩვენ გვინდა კანონის ცვლილება, ხო ასეა, გირჩს უნდა რომ კანონი შეიცვალოს და არ იყოს ეს ფული გამოყოფილი. ხო მასეა. პარტიებისთვის არ იყოს ფული გამოყოფილი. ახლა რისი თქმა მინდა რომ ესე იგი, რას ნიშნავს ეს, რომ ესე იგი პარტიისთვის არ იქნება ფული გამოყოფილი, მაგრამ წინასწარ მანამ სანამ ჩვენი გაგებით სამართლიანი წესრიგი დამყარდება, ანუ სამართლიან კანონს მივიღებთ, გირჩი მანამდე იქცევა ასე. ანუ არც კი განიხილავს რომ ესე იგი აი რომ შეხედეთ მინისტრი რომ მეუბნება მე რომ ეს შენი ფული აგერ გამოყოფილი და აბა დაწერე და რაღაც ეს პროცედურა პასუხი გირჩის აქამდე ყოველ შემთხვევაში ასე იყო არ ვიღებ და არც განვიხილავ მაგას საერთოდ გამიგეთ ახლა ერთ რამეს გეტყვით კიდევ მე პირადად მხარს ვუჭერდი ამ ფულის აღებას და მოხმარებას სხვადასხვა სიკეთეში რომელსაც პარტია გადაწყვიტავს და მჯეროდა რომ ეს უკეთესი მოხმარება იქნებოდა ვიდრე ნებისმიერი სხვა პარტიის მიერ აღებული ფულის მოხმარება გამიგეთ მაგრამ მომწონდა გირჩის პოზიცია რომ არც კი განვიხილავო და არც ვაპირებ ამის განხილვა იმიტომ ანუ ჩემი საწინააღმდეგო პოზიცია მომწონდა იმიტომ რომ მჯეროდა ეს რომ გაცილებით მორალურად უფრო მაღლა იდგა ეს პოზიცია. აი ახლა აღარ ვიდე რა. ახლა შეხედეთ, ახლა ამ გადაწყვეტილებით, აი ის გირჩის ასე ვთქვათ სტანდარტი არის უფრო დაწეული და რა თქმა უნდა, ჩემ გეტყვით ახლა, რა თქმა უნდა ჯობია ჩემს პოზიციას რომ კაცო აიღეთ და რაღაცები ხელფასი დაინიშნეთ, ოფისი გაარემონტეთ, იყიდეთ, ჯობია ამ ჩემს პოზიციას, მაგრამ იმაზე რაც იყო რა არა ჩვენ არ არც განვიხილავთ მაგ საკითხს ხო აი ეს არის მოდი არ უნდა გავარჩიოთ ახლა ჩვენ იმისთვის ვართ შეკრებილი რომ ერთმანეთს პატივს ვცემთ გონია რომ რაღაცა აზრებს გამოვთქვათ რომელზეც პასუხისმგებლები ვართ ამიტომ ეს ზუსტად გვინდა რომ ახლა გავარკვიოთ სად არის ამ სტანდარტის დაქვეითების სიმპტომები აი კონკრეტულად სადაღმოჩნდა კი ბატონო, მოკლედ ჩემთვის უფრო მაღალი სტანდარტი იყო ის, რომ არ შემოვდივარ განხილვაში. მე ხომ აქ ახლა გავაგზავნე. კი ბატონო, ხო, გავაგზავნე. მონოლოგი ნუ გვექნება, ანუ არა რა განსხვავება, ორი რაღაც არ გამოიკვეთა ახლა. ერთი გამოიკვეთა, რომ შენ როგორც წეგან გისმენდით, ახსენე რომ გავიგეო, როდესაც გადაწყვეტილება იძულებული ხარ რომ მიიღო ხო გადაწყვეტილება ხარ იძულებული მიიღო რამე აი მათ შორის ის რო არ აიღო ესეც გადაწყვეტილება ხაზინაში დაბრუნებ და ხაზინას აძლევ ხო ამ გადაწყვეტილებას ხო მასე არ ვიტყოდი იმიტომ რომ არა თუ არ ვაძლევ ანუ არაფერს არ ვაკეთებ და ანუ არ განვიხილავ რა არ შემოვდივარ აი ვინ შენ რო ხარ მინისტრი მაგალითად მე ან მოდი მუდამ ელაპარაკები ამაზე ხო არა მეცაც პროფესიონალისტი წარმოიდგინე ადამიანის მკვლელობა შეიძლება დაიყვანოს საბოლოო ჯამში აქამდე რომ რაღაცაზე ხელის გამოკვრა გესმის მექანიკურად მაგრამ ხელის გამოკვრით ხო არ სამართლდება ანუ საბოლოო ჯამში სამართლდება სიტყვაზე რაზიანიც მოიტანა ამან შედეგი რა დადგა, ანუ ხელის გამოკვრამ, ან რაღაცა რა ვიცი, დანის გაქნებამ რა შედეგი მოიტანა. მოცემულ შემთხვევაში ჩვენ გადაწყვეტილების არ მიღებით, რაღაცა შედეგი რაც დგება, ხო გადაწყვეტილებას ვღებულობთ. აი ზუსტად მაგი მინდოდა რომ შემედარებინა რომ უნებლიეთ შეიძლება ჩვენ დისკუსიები წლების განმავლობაში ძირითადად ბაბლში ან ზოგადად ადამიანებში ჩამოყალიბდა განცდა რომ ამ ფულთან მიმართებაში საერთოდ გადაწყვეტილებას არ მიიღებს ეს ხალხი შეიძლება ეს იყოს შეფასებული როგორც ერთ-ერთი სწორი ფორმა დამოკიდებულების, მათ შორის ამ საქმესთან დაკავშირებით, მაგრამ რომ დაფიქრდები სერიოზულად, მიხვდები რომ გადაწყვეტილებას იღებ. ანუ
გადაწყვეტილების გარეშე ვერ რჩები, ანუ არ დაგელაპარაკები, უკვე გადაწყვეტილებაა. კი ბატონო, რასაკვირველია. ხო, ანუ ვიდრე ეს გააზრებული გაქვს, რა გადაწყვეტილებაა, მე ვფიქრობ, რომ ამ გადაწყვეტილების შედეგად ეს ფული რაც არ უნდა იყოს, ისეთივე უსამართლობით დაიხარჯება პროპორციულად, რა უსამართლობითაც შენ აკრიტიკებ ბიუჯეტის ხარჯვას, ხო? არა? კი, შეხედეთ, ეგ უკვე არის სხვა რამე. ანუ მე რატომ ვამბობ, რომ არ შევდივარ ესე იგი ჩინოვნიკთან ამის განხილვაში მეთქი. თუ კი შევედი მე განხილვაში, უკვე აღმოჩნდები იმის სიბრტყეზე. ანუ იმის სათამაშო მოედანზე აღმოჩნდები და კი ბატონო მე დარწმუნებული ვარ, რომ ტესლას იდეა და პროექტი 100-ჯერ აღემატება თავისი ყველაფრით ნებისმიერ სხვა გადაწყვეტილებას, რომელიც კი იქნება საქართველოში მიღებული. დარწმუნებული ვარ მე. არა, ტესლას ნუ შევადარებთ, მაგრამ აღება და ეს გავაუჩიოთ. ესე იგი შეხედეთ, ანუ არ უნდა შევიდეთ იმ ჩინოვნიკის ფაქტობრივად, ესე იგი გადასახადის გადამხდელებისთვის დაუკითხავად აღებული ფულის განაწილების განხილვაში არ უნდა შევიდეთ და როგორც აქამდე იცოდა ჩვეულებრივმა ამომრჩეველმა და გირჩის ჩვეულებრივმა ხარდამჭერო არ ვეკარები, ეს ნიშნავს, რომ შენ რა კანონით გაქვს ეს გადაწყვეტილი, რომ ჩემია თუ არა, არ მაინტერესებს, იმიტომ რომ არ შემოვდივარ, არ განვიხილავ ამას, რაც გინდა ის უქენი. ახლა თუ შეიძლება ვიტყვი რაც გინდა ის უქენი, ხო? ხო გამიგეთ რას ვამბობ. ანუ ესე იგი ჩვენ თუ დავიწყეთ უკვე რომ აი ავი განკარგვაზე თუ გადავედით უკვე, ხო? ანუ ესე იგი ის დაინტერესებულია რა თქმა უნდა ჩინოსანი დაინტერესებულია რომ ის ფული რომ აკრიფა ასე უკითხავად, ხო? რომ გამომართვა არ მკითხა, არ მეკითხება ვის აძლევს და ასე შემდეგ და ის რა თქმა უნდა დაინტერესებულია რომ მე ვიყო მის მოედანზე შევიდე. როგორც შესული არის 15 პარტია პირობითად, ასევე უნდა რომ არ იყოს ეს ვიღაც ესე იგი გაცილებით მაღლა მდგომი შეუდარებლად, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ ამ პროექტიც ასევე გაცილებით მაღლა დგას, მაგრამ შეუდარებლად მაღლა მდგომი კი არ იყოს ის, კენწეროზე კი არ იყოს, ჩამოვიდეს აი ამ მოედანზე. აი, როდესაც უკვე დავიწყებთ უკვე რომ ოკეი, დავიწყე განკარგვა და მე გადავწყვიტე მე. მოდი, იმედას უნდა შეგხვდე. ნახე, ეგეთი რაღაცა თქვა, ანუ შენ თქვი რომ თუ ჩვენ ჩავერთვებოდით, ანუ თუ ჩვენ მივიდოდით და ვიტყოდით რომ მაგ ფულს ვიღებთ, ოღონდ ჩვენთვის არ ხარჯავთ, ეს იქნებოდა სახელმწიფოსთვის სასარგებლო, ხო? კი. სამაგიეროდ ჩვენ ვაკეთებთ ვიღაც ადამიანებისთვის, რომლებიც ასე წყვეტენ, ხო? ჩვენ რომ არ მოგწონს, ისე ეს კანონი არის ცუდი, ისე ეს კანონი არის ცუდი. რომელი ქმედება უფრო დააჯერებდა ხალხს ამაში. ის რომ ჩვენ ეს ფული დაგვებრუნებინა, თუ ის რომ ეხლა თესლათი უბრუნებთ ამ ხალხს, ანუ რომელი სად არის უფრო მეტი ზიანი იმ კანონისთვის, რომელი კანონიც ამ სახელმწიფოს ავალდებულებს კი უფლებას აძლევს, რომ ხალხს ფული წაართვას. მე მგონია რომ მეც თავიდან მგონია რომ ამ ფულს მოდი არ მოვკიდოთ ხელით ხო, მაგრამ შედეგი რო შევაფასე რა შედეგი დგებოდა ესე ჩვენ არაფერს სარგებელს როგორც გირჩი პოლიტიკა, მაგრამ სამაგიეროდ ზიანი ამ ცუდ კანონს, რომ ხალხმა ერთხელ გადახარშოს, რომ რატო ართმევს სახელმწიფო მას ამ გადასახადს, ამ დროს უფრო გაიფიქრებს ის და მიზანი რომ ის კანონი დაკნინდეს, უფრო მიღწევადია ესე და არა ის, რომ პროსტა უბრალოდ გადაწყვეტილებაა ისიც რომ არა ვიღებთ და ის გადაწყვეტილება მიიღო. კი ბატონო, მე ამიტომ გონია ეს ყველაფერი სწორი რა. მე გეთანხმები შენ იმაში რომ სწორია. შედეგი არა, სწორი არ არის. შედეგი შევაფასოთ. იმ კანონის საზიანოთ, რომელიც ახლა არის, რომელი შედეგი უკეთესია, რო არ აგდეღო, თუ თესლა გაგეთამაშებინა. ანუ რომელი ჯობია. ან აღება ხო მაინც არ არის, მაგაზე ხო. მოდი ერთ წამი, შეხო თქვი ესეთი რაღაცა, რომ აი ეხა გავაგრძელო, დავამატო იმედას იმას. ერთია რომ აღება დასალევად საკუთარ დასალევად, ხო? მეორეა აღება იმისთვის რომ რაღაცა მოიმოქმედო. შენ მოგაწოდო და დაგალევი. კი ბატონო, თუნდაც შენ მოგაწოდო და დაგალევი. მივიღე უკვე ის რომ ეს წყალი წაართვა
თეკლამ პირობითად სხვას ხო და მე თუ იმ სხვას დავავლებინე ხო სხვა აღარ შეგართმევს შენ მეორე და აღარ მოიწონს წართვა თეკლამ სხვას წყალი და მომიტანა და დამიდო მიირთვი გიორგი ეს შენ გეკუთვნისო ნახევარი ლიტრი წყალი შეხედე მე რას ვამბობ ანუ რა იყო გირჩის წინა პოზიცია ჩემი აზრით წინა პოზიცია გირჩის რომ როგორ გეკადრებათ მოაშორეთ კაცო ეს წყალი აქედან ამას როგორ ვიკადრებ რომ ეს ამას ხელი მოუკიდო მეორე პოზიცია დიდი მადლობა, ანუ მე შევედი შენი მოთამაშე გავხდი უკვე, მაგრამ მადლობა არა. პირობითად ვამბობ. აი, არაფერს არ ვამბობ. აი, ბოდიში. არა, პირიქით კაცო, მაგის აქცინი, ანუ ამას მადლობა. აი, ირონიული ღიმილით ვაძლեմ აი ვისაც. აი, იმედი. მოკლედ, კი ბატონო, შეხედეთ, ახლა რაც შეეხება შედეგებს. ახლა რა ის ხალხი ვისაც წაართვეს ეგ წყალიც რომ მოიტანა ისიც დაფიქრდება მე გავხდი უკვე მოთამაშე იმ თეკლასი რომელმაც ეს წყალი ზიანე უფრო მეტად ის კანონი რომელიც არა მაიცა მოდი იმას კი ვჯობი ვარ მე არა მაიცა მოთამაშე რატო გავხდი რას ვთამაშობ რასაც სხვები თამაშობენ რას ვთამაშობ შევედი ამ წყლის გადამაწყვეტ არა მაიცა კაცო ეგრე პარლამენტში რო შევალ გვერდზე მეჯდება ეგ ხალხი კი ბატონო ეს სხვა არა ესე ხო არ არის ანუ ლეიბორისტების ოფისში დავდიოდი ხო იქ ბევრი ხალხი არ მოგწონდა არჩენ არც მე და არც არავის მაგრამ დავდიოდით ხო ეს ხო არ არის არაფერ შუაში მოდის იწყება ის როდესაც მე სადმე მართლა შევდივარ შეიძლება მე ფული არ ავიღო შეიძლება მე ფული არ ავიღო ზოგადად და ამის მიუხედავად ფულში გასვრილი ვიყო შეიძლება მე რომ ტალახის როლაში არ მონაწილეობდე ფიზიკურად და არავინ არ იყოს ისეთი რომელიც მე ავატალახე და მე ტალახში გასვრილი ვიყო ანუ რა საიდან იწყება ის ასე დაქვეითება საიდან იწყება იმის გამო რომ მე სიტყვაზე არ მოვიქეცი გოიმურად არ მოვიქეცი გოიმურად და ბიუჯეტში ფული არ შევიტანე როცა შემეძლო არ შემეტანა ესმის აი სულ ხო ეს შეხედეთ მე ხო ეს მინდოდა კიდე მე თქვა დაბრუნებაზე და შევიტანეზე აი ეს არ არის ჩემი აზრით სწორი სიტყვები ამ შემთხვევაში ანუ ესიც იგივე იქნებოდა მაშინ ჩვენც ის იმაში შევდიოდით ხო ანუ არ ვაბრუნებთ არც კი განვიხილავთ მეთქი ამას მე არ ვცნობ აი შეხედეთ სიტყვებს ხო შინაარსია კი აქვს და ამას ვამბობ ფული ხო მე ხო მქონდა უფლება ფული ამეღო ჩემი იყო ანუ არაფერი არ მიშლიდა ხელს აღებული გაქვს უკვე როგორც ამბობთ თქვენ აღებული უკვე შენი ახლა წარმოგიდგენთ რომ მე თუ არ შევიტანე ეს ბიუჯეტში და ბიუჯეტში აღმოჩნდება რაღაცის გამო ანუ რანაირად ჩემი შეტანა არ არის ის ქმედება რითაც ეს გამოხდა სიტყვებს ხო მე ხოლმე კანონში შეიძლება ეწეროს გადარიცხვა მაგრამ რამის შეიძლება აქ ამას არის სიტყვას აწერია მაგრამ შინაარსობრივად ჩემი იყო ამაზე თანხმდებით უცბად გახდა ბიუჯეტის ხო ვიღაც ესე იგი ის თეკლა პირობითად თეკლა ჩინოსანი ჩვენ ამას დაგვაბრალებს რა თქმა უნდა რომ აი ფაქტობრივად გირჩმა უკან დააბრუნა ბიუჯეტში ფული ის ასე იტყვის რომ აი თუ კი გირჩი ეტყოდა რომ მოაშორე ეს წყალი არ არის ეგრე დაბრუნება იქნებოდა დაბა როგორ უნდა მეც იქნებოდა მაგრამ უბრალოდ ჩვენ 5 წლის მერე წარმოვიდგინოთ რომ კანონი შეცვლილია და ეს ფული არ რიგდება საერთოდ არ გამოიყოფა ხო აი გირჩი უკვე ამ კანონით ცხოვრობს წინ ცხოვრობს უკვე ვიდრე ის რომ ვიღაცამ განიხილოს რეალობას არ ვაღიარებ გიორგი რეალობას არ ვაღიარებ მაგრამ შენთან არ მოდის გიორგი აი რანაირად შეიძლება ამის იგნორირება იქნება პოლიტიკაში რახან მოვედით ეგ არის უკვე ჩვენ დანაშაული ერთი წუთი დავით იქნება უკვე დავაშავეთ პარლამენტის თამაშს არ იქნება არ უნდა შევიდე საერთოდ პარლამენტო ოპოზიცია უნდა ვიყოთ ეგ სხვა განხილვის თემაა არა რატო ეგრე არ გამოდის არა ბოდიში მე არ ვარ მაგის გიორგი შენ ხო მასწავლებელი ხარ მე ხო მასწავლებელი ვარ ხო ვიცით სიტყვის ფასი კი ბატონო აი მოდი ახლა მაშინ ვილაპარაკოთ არა რას ვერ განვიხილავ კაცო ჩაოლებრივად წარმოიდგინე ეს ფული ანუ ეკუთვნის პარტიებს ამ ქვეყნის ზოგადი კანონმდებლობით ანუ არავინ რახან თამაშობ ზოგადად რახან მიხვედით CSGO-ში და დარეგისტრირდი პოლიტიკურ პარტიად უკვე ეს კანონმდებლობა ეს წესრიგი შენ გეხება და თუ ჩვენნაირი არ ახარ რომელიც დათესავს და ციხეში წასვლას დააპირებს ან რომელიც კიდე რაღაცა სიგიჟეს ჩაიდენს ხო ყველას მიაჩნია რომ ეს კანონმდებლობა ჩვენთვის სავალდებულოა და ამ კანონმდებლობით ვთამაშობთ ხო ასია გიორგი შენ თუ ამ კანონმდებლობის ერთი წამი უფლებას განიჭერს არა ხო და რას ქვია კაცოდი თუ მაგაზე ვერ თანხმდებით რომ კანონში რო უფლება მაქვს თუ მე ამაზე რაღაცას არ ვმოქმედებ ანუ ვამბობ კი არა რას ნიშნავს უარს ვამბობ კაცო
უარის თქმაც მოქმედება. უარის თქმა არის მოქმედება. უარს ვამბობ. ხო და რატო თქო კითხვა მაქვს? ანუ ჩვენ ხო მართლა შენ თვითონ თქვი რომ არასოდეს აღქმაში შეიძლება შენს აღქმაში იყო ან ვიღაცის აღქმაში იყო, მაგრამ არასოდეს გირჩის გადაწყვეტილება ტექნოკრატიული ჩვენ იმაში რა ქვია ბანკში მივიდოდით და რაღაცაზე უარს განვაცხადებდით თუ დახმობას განვაცხადებდით, ხომ არ გამოგვიცხადებია არასოდეს. არა არ გამოგვიცხადებია. მოდი გავაგრძელებ. კი ბატონო. მეორე ნაწილი რახან მოვიდა კონკრეტული ამბავი, სადაც გადაწყვეტილება აუცილებლად უნდა მივიღო, ისე ვერ მივიდოდით პარლამენტის არჩევნებს. აქ ხო უნდა შეგვეფასებინა უარყოფითიც და დადებითი. ანუ შენ ხომ რაციონალურობას იკო ჩვენ შედეგზე. რაციონალურობას ხო იტყვის? კი ბატონო, შედეგზე ვიტყვი. მორალურად, მაინც ერთი წამი, კაცო, ნუ გარბიხარ ერთი წუთი. არა, აქ ჩვენ შეგვიძლია არ გავიქცეთ. ვილაპარაკოთ რომ მეც გავიგო და შენც გაიგო ჩემი სათქმელი. რახან პოლიტიკოსები ვართ? შენთვის ხო ბინძურები არ ვართ ეგრევე? არა რასაკვირველია. თუ არ ვართ ბინძურები, მაშინ ხო შეიძლება რომ დავფიქრდეთ. არა, მაინც ერთი წამი, კაცო, დავფიქრდეთ, ხო შეიძლება. წელი და პატიოსანი ადამი რას სურს? თუ ეს ასეა მეთქი. კონკრეტულ მომენტში, როდესაც გადაწყვეტილება უნდა მიგვეღო, როდესაც რაციონალურად გასაგებია, რომ შენი ნებისმიერი გადაწყვეტილება მიუხედავად იმისა, არის გადაწყვეტილება მოქმედების შესახებ. და შენ გესმის ეს? ქმედება უფრო. ხო, ნუ ქმედების შესახებ, რომელიც შედეგით დადგება. ამ შედეგზე ხო პასუხისმგებელი ხარ, შენც ჩემსავით. როგორც ერთ-ერთი იდეოლოგიური თუ ზოგადად ამ აზრიანი მხარდამჭერი. ხო? შესაბამისად, თუ დავინახეთ, რომ ამ გადაწყვეტილებით ზუსტადაც რომ თავარ სახელმწიფო პოლიტიკას თამაშობ. ანუ ფაქტობრივად არაფერს არ აპროტესტებ, რეალურად რა, შენ პროსტა უშვებ და იცახი რომ მე წმინდანი ვარ რა, კარგი ბიჭი ვარ. და მეორე მხარეს უცბად, აი ამ კაცის სხვა ადამიანების ტესლა ვიღაცა სხვა მახსენა, ამან გათამაშება ხსენა. არა, მე ყველაფერი შევკრიბე. ანუ ჩემი დამსახურება ამ ყველაფერში არის რომ ყველას ვუსმენდი. და ისა ძალიან მინდოდა რომ ეს გამოსულიყო სწორი გადაწყვეტილება. და მე უბრალოდ მოვაგროვე ამ ხალხის ნალაპარაკები იდეები. ხო და დავინახეთ რომ არსებობს გამოსავალი რომელსაც ყველაზე ეფექტურად შეიძლება დაცინო იმას რაც შენ გაწუხებს და ხალხს აჩვენო რამხელა აბსურდია იმის კეთება რაც შენს გარშემო 4 წლის განმავლობაში მოხდება. ანუ ეს ფული აიკრიფება ძალით და მიცემენ არ ვიცი იმ პარტიებს რომელიც არც გაგიგონია შეიძლება ზოგიერთს რა. ნუ ვინც გაგიგონია გაგიგონია რა მნიშვნელობა. ანუ უსამართლობას ჩაიდენენ. ხო და ჩვენ ამ პერიოდის განმავლობაში სულ გვექნება იარაღი 4 წლის მანძილზე, ვინც არ უნდა იყოს გირჩი, ვინც არ უნდა იყოს პარლამენტში, იმას ჯერ ერთ შენი ინტერესებიდან გამომდინარე, ვერ გათახსირდება, იმიტომ რომ ამ ფულს თვითონ ვერ აიღებს ვერასოდეს ერთი და მეორე 4 წლის განმავლობაში იძულებულია რომ სულ ამ თემაზე ილაპარაკოს. ანუ წელიწადში 4-ჯერ პერმანენტულად წელიწადში 4-ჯერ ტესლები ათამაშოს. თან იდეა, თავარი ხო ტესლას იდეა რა. არა, მოიცა კაცო, მე პროცესს გიყვები. შედეგი რომელი თოვანებულია? არა, შედეგი თოვანებულია. არა, მე ხარ თოვანება, კი არ მინდა, მე მინდა დაქვეითება გავიგო, სად არის. ხო და ამ დროს ხო შეხო თლიასურაც უყურე. დაქვეითება ცუდად ნუ გესმით. არა, კაცო, დაქვეითება მე ცუდად მესმის, იმიტომ რომ მე სიმაღლე მიყვარს. ანუ წარმოიდგინე რომ ამ შემთხვევაში ხედავ რომ იღებ გენიალურ იარაღს ამ შენი მიზნის მისაღწევად რაც თავარი მიზანია რომ არ გაათახსირო პოლიტიკური კლასი ან ყოველ შემთხვევაში პოლიტიკური კლასის გათახსირებაზე მიუთითო მაინც საჯაროდ ხო 4 წლის მანძილზე შენს მორალურ პოზიციას 1 მილიმეტრით არ ცვლი. იმ ფულს არ იღებ რა. ვიცი, მეორე, მესამე, კიდე გამახსენეთ რომ მოვიგო. აღებაზე გამახსენეთ კიდე რომ მაგაზე თქვა ჩავინიშნო. გაგახსენებ აუცილებლად. და რუსთველი და უფრო გამახსენეთ. რუსთაველსაც გაგახსენებ. ხო და ამ დროს იშიტება იდეა რომელიც გეუბნება რომ შეიძლება ამ არჩევნებისთვის მართლა საქმე გააკეთო. საქმე რომელიც ნიშნავს ისეთი ადამიანების არჩევნებზე მოყვანას, რომელი ადამიანებიც არ დადიან არჩევნებზე პროსტად. ანუ აი ესეთი იდეით შეგვიძლია. ანუ CSKO-ს საქმეს აკეთებ. ძალიან კარგი საქმე. ანუ აკეთებ საქმეს, რომელიც ანუ ხო და ეს ყველაფერი ხო კომბინაცია, გიორგი. ეს ყველაფერი ხო ერთი ის არ არის რაღაცა მორალური სიწმინდის დაცვაზე ხო არ არის მხოლოდ. არის რაღაც პროდუქტი ერთი, რაც გულისხმობს რაღაცა ჩუმად ბიუჯეტში წყნარად დაკიდებას ესე ამაყად და ესე გავლას და მეორე პროდუქტი არსებობს, რომელიც 4 წლის განმავლობაში მიმდინარეობს.
ხო და შესაბამისად ანუ მორალური იმას თუ ვერ ვიპოვით არ მე კი არ მე ისე მომწონს ეს გადაწყვეტილება შესანიშნავია მეთქი რა გავაკეთო კი კაცო მაგრამ ძალიან არ მომწონს როდესაც ვიღაცა ისეთ რამეს ფიქრობს ჩვენზე რომელიც არ არის სწორი არა რა სად დაბლდით მორალურად ესე იგი ხო კი ბატონო ესე იგი რას შეიძლება დაქვეითებას კიდე ვიმეორებ ამას უბრუნდები გადაწყვეტილება ბრწყინვალეა საოცარი მოფიქრებულია რა მადლიანი მოფიქრებულია რა ვიცი კიდე რა ვთქვა რა შეიძლება დაქვეითებას ეს დაქვეითება იმას კი არნიშნავს რომ 15 პარტიას უბრუნდები იმათ ოდნავ მაინც მიუახარა რა თქმა უნდა იმაზე გაცილებით უფრო მაღლა ხართ მაგრამ მაინც ერთგვარად აი ამ თამაშის წესებით მონაწილე როდესაც ხო რა ამიხსნა სანამ ჩემი კონტაქტი ამ თამაშს ახლა რა შეიძლება აღება თუ არ აღება და ასე შემდეგ შეიძლება ეს ვეთქვი რა ჩვენ როცა განაცხადი გავაკეთეთ რომ მონაწილეობას ვიღებთ პარლამენტის არჩევნებზე ჩვენ უკვე მაგათ თამაშში ჩავერთეთ რა ეს იყო პირველი გადაწყვეტილება. ხო, ახლა კი ბატონო. ამ გადაწყვეტილებამ უკვე მოიტანა ის, რომ ჩვენთვის სახელმწიფო ჩვენს დაუკითხავად ფულს აგროვებს. ხო? ეხლა არის შემდეგ, ეს ჩვენ უკვე პირველმა გადაწყვეტილებამ შედეგი მოიტანა, რომ სახელმწიფომ ჩვენთვის ფული შეაგროვა. ეხლა გვაქვს მეორე გადაწყვეტილება უკვე ჩვენ მისახები. რა ვუხოთ ამ ფულს? ღერძი, რომელიც არ უნდა გადავკვეთოთ, რომელიც არის მორალური, არის რომ ეს ფული გირჩსმა არ დახარჯოს თავისი პოლიტიკოსებისთვის და თავისი პარტიის მიზნებისთვის. ეს ღერძი არის შენარჩუნებული. პირველი პრინციპი არის ამის იქით არის ორი გადაწყვეტილება მისახები. ვიმოქმედოთ თუ არ ვიმოქმედოთ. თუ ჩვენი არამოქმედება ამ კანონს უფრო მეტად დააზიანებს მაშინ გეთანხმები კანონს რატომ აზიანებს? როგორ არ აზიანებს? იმიტომ რომ რა ვინმე შეწყვება და იგივეს გააკეთებს. ვინმე რა გაიგებს? ხო, არა, კანონს რატო დააზარალებს? აი, ეხლა რატო დააზარალებს? იმიტომ რომ აბსურდულობას ამ კანონის მასშტაბურად როდის გააგებინება ადამიანს. როცა ერთხელ შეიძლება მოინდომოს რომ უფრო მეტი გამოუყოთ ამ პარტიებსო და უფრო მეტი ტესლა გაათამაშოთ. რატო დააზარალებს კანონს? კანონს რატო? ხო, მაგრამ კი ბატონო, მაგრამ ხო შეიძლება კანონს კი არა აზარალებს პირიქით რაღაც ფუნქციობას ძენს კანონს ასე მესურთულო არა ეხლა იუმორში თუ მოუნე ბაზარი არ არის იუმორშიც და ისედაც ერთ-ერთი რო შეხედო გამოდის რომ არის პარტია რომელსაც არ აინტერესებს ეს და აინტერესებს თუ არა არა იღებს თუ არა გიჩი აი გავაგზავნე ჩვენ ვუთხარით ჩვენი არგუმენტები ესე იგი რა შეიძლება ახლა რატომ გთხოვეთ რომ რუსთველი გამახსენეთ დია ჩვენ ხო ესე იგი რუსთველი ხო ის არ არის ვიღაცა კაცი რომელმაც გენიალური რაღაცა დაწერა ეს არის ჩვენი აი ქართველი იდენტობის მატარებელი ადამიანის რაღაცა ესე იგი შინაური კაცია გესმით და ის მართლა ხალხური არის ხო ტერმინოლოგიით მართლა ხალხურია ეს ხო ფაქტობრივად ხალხმა შემოინახა ეს პოემა ხო და ის რაღაცა უცნაურობები რო აქვს ხოლმე ნათქვამი და ეს ჩვენ გვიხარია რაღაცა ერთი შეხედვით უცნაურობა მაგრამ ასეც მხრებში ვიშლებით რომ ეს რუსთველმა თქვა და არა შექსპირმა მაგალითად რომ რასაც გასცემ შენია რაც არა დაკარგულია ეს არის საოცარი სიბრძნეა გირჩს რაც არ უნდა გაეკეთებინა ხუთი მანქანა თქვენ რო გეყიდათ სათითაოდ მაგალითად და პლუს ზურაბ ჯაფარიძეს და ალექსანდრე რაქვეშვილს ხუთი მან ტესლა რომ გეყიდათ ხო ეს ხო თქვენი იქნებოდა მაგრამ ეს უფრო თქვენია რომ თქვენ სხვას აძლევთ ამას ეს არის უკვე თქვენი მართლა ეს არის გირჩის უკვე ეს კაი ყოფილა ხო და ამიტომ რატომ ამბობთ არავი არ ვიღებთო არ იღებთ კი არა ყველაზე უფრო ბრძნულად იღებთ მე პატივს და აღიარებას და პატივზე კი არ მithქვამს უარი კაცო პოლიტიკაში იმისთვის ვარ რომ კარგად ვიცნობდნენ ხო ამიტომ ვარ ამ პროფესიაში მე ფულს არ ავიღებ მეთქი ვთქვი და არა იმას რომ კარგად მოქცევის გამო ვიღაცა ტაშტო დამიკრავს არ დამიკრა ტაში მეთქი რო ვთქვა შეიძლება გადავიანგარიშოთ პარტიის რეპუტაცია და ეს არის სახელი და ეს არის ყველაზე დიდი აღება უკეთესი რა უნდა აიღო არ არის პრობლემა მე არ ვამბობ რომ პრობლემა ამბობ მე იმას გეუბნებდი თქვენ რომ ამბობ ისიც რომ დაგვეუბნებია ხო იგივე არა მაიცა შენასაც ამბობ ხო იგივე იქნებოდა შენასაც ამბობ გამოსულიყავი პრეს კონფერენცია მომეწყო და ამიხსნა რომ ეს არის ნაძარცვი ფული არ განიხილავს
კი, არ მაქვს, მე უფრო არანაირი. შესაბამისად, ამას ჩვენ ისე ვაბრუნებთ ბიუჯეტს, სიმართლე ვთქვათ რა. ვაბრუნებთ ბიუჯეტში, არ გვინდა ხელს არ მოკიდებთ ამ ფულს. ესეც არ განვიხილავ ამის, იმიტომ რომ ესეც ხო კი არის. მე არ ვეთქო, რა თქმა უნდა. ხო, ახლა წარმოგიდგენთ ხო, ბარემ თუ კი არის ხო პრობლემა არ არის. ეს გაცემა იქნებოდა ჩემი თვალსაზრისით. ხო, ახლა რაც შეეხება 5 ტესლა წელიწადში უფრო გააბედნიერებს ქართველ ამომრჩეველს თუ ვინ არის ფინანსთა მინისტრიო რას ამბობს? მე მინდოდა მერსედესის კაბრიოლეტი, მაგრამ ამან რომ ტესლა თქვა, მე ამისგან გავიგე. მოწონა კი არა, მე ვიყავი ხმალამოღებული დამცველი. კი ბატონო, გავიგე, მეც ასევე ვიქნები ამის მხარედ ვარ უკვე ფაქტობრივად თუ ნახეთ ჩემი ასე ვთქვათ აქტიურობა, ხო, რა თქმა უნდა ვარ, მაგრამ ესე იგი თუ ეს 5 ტესლიანი ვიღაც რომ გაიმართებს წელიწადში თუ მაჭავარიანი რომ რაღაცას გააკეთებდა იმ ფულით პირობითად ვიღაც ჩინოსანი რომ თქვათ რაღაცას გააკეთებდა მაგალითად უყიდდა 2 ტესლას უკეთესი ეს იქნებოდა შვილს ვერ უყიდდა კაც პირობითად ვამბობ ახლა ან სპორტულ მოედანს ააშენებდა მაგალითად სადმე ან რაღაცას რან სიდეთს გაუშვებდა და მე სუპრემია და ყავის დალევა მახსენდება კი ბატონ პრემიას გამოუწერდა და ყავს კაცმა არიცის რომელი უფრო თქვენ ვერ მეტყვით ახლა რომ 5 ტესლა წელიწადში უკეთესი შედეგიანობის თვალსაზრისით ამას უბრალოდ ვერ დაასაბუთებთ როგორც არ უნდა დათვალოთ ახლა ეს თქვენ ვერ დათვლით ამას და მე ვერ მეტყვით რომ ეს ჯობია ვიღაცა ჩინოსნის კონკრეტული იმ კანონის მიმართ, ჩვენ თუ თქვა მე მაგ ამ კანონის საწინააღმდეგო გათამაშება ტესლებით. კანონის საწინააღმდეგო რატოა ის? კანონის საწინააღმდეგო, იმიტომ რომ ამ ფულს პარტია თვითონ არიღებს და უბრუნებს ხალხს. ეს არის აქშენი. ანუ ექშენია და ხალხს ამ ყოველ პერიოდულად წელიწადში კვარტალში ერთხელ გვირიცხავენ, ხო? ყოველ კვარტალში ხალხს ახსენებთ ამ აქციით, რომ სისულელეს აკეთებს სახელმწიფო, რომ ამ ფულს პირველ მე აი როგორი გავიგე, მოდი აი შემდეგი საკითხი ამას ვიტყვი უბრალოდ და თუ არის დრო, ესე იგი და მეორე საკითხი რომ ვთქვი მე. მეორე საკითხი ეს არის უკვე თვითონ გადაწყვეტილება, ხო? ესე იგი, როდესაც აი მხარდამჭერებს რომ ვეცნობით თქვენს გადაწყვეტილებას, უბრალოდ მეც ასეთი განცდა გამიჩნდა, იმიტომ რომ 2 კვირის წინ მეც დავწერეთ ჩვენს ჯგუფში, რომ ხო არა ვიღოთ და შევინახოთ მეთქი, მაგრამ ისეთი გამოხმაურება მოყვა, რომ ხო გვაქვს უკვე ნათქვამი, რომ არ ვეხებით, გესმით? და მეც უკვე ბოდიში მეთქი ბატონო, ნახევრად ხუმრობით ვიკითხე მეთქი, ხო? აი შეხედეთ, გადაწყვეტილება რომ არის მიღებული და შემდეგ კითხვა დაისვა, რომ რაო კაცო, აბა არ ვიღებთო, მოდი გვითხრით ის რომ ჩვენ განვავითარეთ ეს იდეა, შევცვალეთ გადაწყვეტილება, დავსხედით 50 კაცს, ზოგს ვეჭუბეთ, ზოგი დავარწმუნეთ, ზოგს რა ვიცი მე, სხვა რაღაცით და ეს ბოდიში ჩემო ბატონებო, მაგრამ უკეთესი მოვიფიქრეთ. ხო გგონიათ? მე არ მგონია რა ხარ შეგვიცვლია. აი თქვენ გონიათ რომ არაფერი არ შეგიცვლიათ იაგო, მაგრამ მოდი ახლა ვიკითხოთ. ერთი წუთი ბოდიში საბჭოში არის თუ არა ვინმე, ვინც აი დღევანდელი გადასახედიდან ხედავს იმას რომ კაცო იანვარში მე სხვანაირი ფიქრობდი და ნახე ვახომ როგორ გადამარწმუნა. არავინ არის ასეთი? არავინ არ არის. ყველანი ვიყავით დაბნეულები. ასე ფიქრობდით იანვარში? დაბნეულობა სხვა არის, მაგრამ ეს გადაწყვეტილება თქვენ იანვარში გქონდა? არა, ეს გადაწყვეტილება საერთოდ არ გვიფიქრია, რომ გადაწყვეტილება საერთოდ მიგვეღო, ვიდრე ამის პრაქტიკული საჭიროება არ დადგა. ანუ ზოგადად ვინაიდან ვიცოდით ერთმანეთის აზრი, ფულს არავინ 40 რამდენი საბჭოში? აი ბოლოს რომ დავთვალეთ, ბოლოს რომ დავთვალოთ, რომ ფული რამდენი იქნებოდა, მაშინ დავფიქრდით, რომ ანუ ამდენი ფული, ძალიან ბევრი ფულია რა და რა გვქნა. შენ ახლა მიიღეს კანონი, კაცო, 15 ლარი ახლა მიიღეს. და მეორე. კარგი, ახლა თქვენ ამბობთ რომ მისაღები შენიშნა, რასაც ამბობს. 16 ადამიანი ვიყავით იანვარში უკვე ვიცოდით ჩვენ რომ ეს რაღაცა უნდა გვეკნა ამ ფულისთვის. არ ვამბობ ტესლა და რამე, მაგრამ უნდა აგვეღო და განგვეკარგა. უნდა იყავ, აი მე არ ვიცი ახლა. არა, არაღება იყო ნათქვამი. არა ეს აღვხვით. გამიგე, თუმცა მე მიმაჩნია რომ ეს აღება არის, მაგრამ ახლა კი ბატონო, არიღებთ ღმერთმა იცის რომ ნამდვილად ეს არის. ვინ მაგრამ მე რომ მოვიგებ, შეხედე მე რომ მოვიგებ ტესლას, ვერავის ვერ დაარწმუნებთ თქვენ რომ ეს მე არ ჩავაწყე გირჩი. მე ხო მეწოდინება, მე ხო და შენ დამეხმარები რომ არ ჩაგიწყვია. რა ვიცი, რამდენად დამეხმარებთ ამ. არა, შენ თუ მაგას მოვიგებ, აბა რას ვიზამ. რატომაც არ ტესლას თუ ანუ მე ხო არ ჩავაწყობ, ხო იცი რომ არ ჩავაწყობ, მაგრამ ტესლას თუ მე მოვიგებ, იმის გამო რომ ვიღაცა შეიძლება ჩაწყობილი ეგონოს, მე ტესლას არ დავთმობ. კი,
ბოლოს ერთი წუთი მივიყვან მაშინ ამას. კარგი, თქვენ 16-ვე მყარად იცით რომ იანვრიდან უკვე ეს გადაწყვეტილება ქონდათ. არა, პირობითად ვამბობ ახლა. ყობახიძემ რო თქვა, ყობახიძემ 15 ლარი ერთ მასზე დავთვალეთ. იმის ბოლოს იყო მე მგონი. ესე იგი ნახეთ, შეხედეთ. კარგი, თქვათ თქვენ გქონდათ მეთქი დაუშვათ, ხო შეიძლება დაუშვათ და არ ვიცოდით ჩვენ რატომ უნდა გწოდნოდა მაგალითად. ხო შეიძლება საერთოდაც არჩევნების წინა დღეს გამოგეცხადებიათ, უფრო ეფექტი რა ვიცი მე ახლა ეს გადასაწყვეტია პარტიის გადასაწყვეტია. ეგედიაც იყო. კი ბატონო, ხო? რა უფლება მაქვს ამაზე ახლა? შეიძლება ვიმეორებ, შეიძლება ვთქვა რომ მეტა ადრე გეთქვათ, მაგრამ ახლა რომ მეტი ვერაფერი მეთქი. შეხედეთ თქვენს მხარდამჭერებში მე მგონია თქვენ ბოლო-ბოლო ხო გჯერათ ახლა ჩემი რომ მეც ასე ვფიქრობდი მაგალითად და სხვაებიც ახლა ვიცით მე თქვენს მიადევნებდი თვალს რომ ეგონათ რომ ასე არ კიდებდა ანუ არ განკარგავდა და ეს შეცვალეთ და ბოლო-ბოლო ასე მივაწოდოთ მაშინ რომ ზოგიერთი თქვენგანი კი მოელოდა ამას ან რაღაცა და ჩვენ ასე ხო ამაზე მაქვს მე ლაპარაკი და ვიმეორებ ესე იგი ხო ეს ჩემი გემოვნების საკითხია ხო ან ჩემი მორალური და კოგნიტური და რაღაც ესე იგი ინფორმაციის სწორად გავრცელებაში რო გაიგოს ხალხმა რომ ჩვენ ფულს არ ვაკეთებთ ამით ანუ მე ყველა ვისედაც ვიცოდა მე ყველა პოსტი რაც ამის მერე იყო მე კაკას მაგას ვამბობდი რომ არაგება იყო არასწორად წარმოჩინებული ჩვენ ბაბში შეაქვს ხო აი ეგ ნიუსი არ მინდა ჩეკავს ესე იგი არის ეგ იმიტომ რომ იმათი შემოგდებულია იმ მოთამაშის შემოგდებული ეგ რომ შემოიტანო არა თუ არ შეაქვს არა კაცო ეს წყალი რომ მომიტანეს სხვისი წყალი საერთოდ დამანე თავი მე მეორე არასწორია არ განვიხილავ საერთოდ მე ამის მიუხედავად იმისა რომ მეკუთვნის არ დამელაპარაკო ამ წყალს უამრავი რამით სარგებლობ ავტომატურად და არ გადმოვდგა გიორგი აი შეიძლება ჩვენი ბრალია ის არის ჩვენი ბრალი რომ ჩვენ ესე დეტალურად ჩვენს ხარდაჭერებს არ ავიხსენით შეიძლება ჩვენ თვითონაც პრობლემა ის იყო რომ თავის დროზე ზოგადად ამ პრობლემაზე რახან არ გვეხებოდა მაინც თავი არ მოგვიკლია რომ არ გვეხსნა უბრალოდ ვიზახდით რომ არავინ ეგ არის მოაყალიბა ჩემი აზრით არასწორი განცდები, მათ შორის wording-ის აი სიტყვების დონეზე, ანუ სიტყვები აი რაც ადამიანები ძირითადად სიტყვებს თავის რაღაც ემოციურ დატვირთვას აძლევენ, მე ამას იმახსოვრებენ რა. შესაბამისად ეს გონია მთავარი ამბავი და შეგვიძლია რომ ანუ ამბავია ხო, ნუ მათ შორის ისიც ამბავია რომ რა ვიცი, მსგავსი ტიპის პრობლემები კიდე რა მიხარია, იცი რომ ეგეთი პრობლემები რო გვაქვს. აი ეგ მიხარია. უნდა ვისწავლოთ. რა ვიცი, სხვებს ხომ მსგავსი პრობლემები არა, მე პრობლემას არ დავარქმევდი, უბრალოდ მე მიმაჩნია რომ ეს არის ეს თუნდაც ეს ჩვენი საუბარი არის, რა ვიცი, ამას ნეტა გამაგონა ეს ხმა სხვა პარტიების არ ჩამოვთვლი იმათ მამულებში, კაცო, რა პრობლემა რატო ეს არის რაღაცაზე მე ვარ ერთი პრობლემა ის რაღაცა საოცრად ამხელა ადამიანებს მომავალ პარლამენტარებს ახლა გელაპარაკებით მე თქვენ და რაღაცა გიორგი ის არის რომ ეს რაღაცა პრობლემა რატო ეს არის პოლიტიკა პრინციპი სხვა სტანდარტის პრობლემა ის არის რომ ეს ამბავი საერთოდ არ გადის მედიაში. ანუ სინამდვილეს მთელი მუღამი ამ ყველაფერს არის ის, რომ რა დონეზე დამპალია ეს ინფრასტრუქტურა პოლიტიკური. რომ ესეთი ამბავიც კი არ გადის არც ერთ არხზე. კი ბატონო, ახლა ჩვენ ბოდიში და თქვენ კი გამოცალეთ წყლები უკვე და ახლა წყალი რო შევასვათ ერთმანეთს მაგალითად ან რაღაცა და უცბად ამას გააშუქებენ. რაღაცა ამ ხრივ ამ მიმართულებითაც უნდა იმუშაოთ მე. იმიტომ რომ ზოგადად პოლიტიკური პარტია ტესლას ათამაშებს ბიუჯეტის ფული და ამაზე წერენ სოფლიოში მედიაში რა შუქდება ზოგადად ანუ ზოგიერთი პარტიის ლიდერი ყავს რომ სამსახში რო დაადგებიან და აი ეს ამბობ და რა სიტყვით ანუ აი პარტიული მედია როგორც იქცევა ზოგადად და უბრალოდ ისეთი რამე გინდა ოპოზიციურ მედიებს ისეთი ამბავი გაეპარათ მე რო თან ანუ მე ოპოზიციის მხარეს ვიბძვით ემარ და მე რო გავაპროტესტო რაღაცა ესე იგი ოპოზიციას ვებძვი ანუ თავარი თემა რომელიც ახლა შეიძლება კონდეს და რომელიც ხელისუფლებას აწყობს ანუ ეს ხელისუფლებას აწყობს და ოპოზიციური მედია რო ამ ქვეყანაში რომელმაც ეს ამბავი ანუ ოპოზიციური პარტიების მედია უფრო მაგას ვიძახი ოპოზიციური მედიას მაგას ვიძახი ანუ ხო ეგ ეს ვართ ოპოზიციური პარტიის მედია არ უნდა გაგიკვირდეთ და ბარემ მაშინ რადგან მედიაში ვართ ახლა პრინციპში ვიტყვი რომ მე მაინც კიდე აი გირჩი ტივიზე ვიტყვი რა
თქვენ უნდა აქციოთ ეს გირჩი ტივი ხა არის ინსტრუმენტი უკვე ხო პარტიული ტელევიზია და ახლა უკვე თქვენს მედია ხართ და ანუ თქვენ თავს უნდა ხარა ვამბობ მაგრამ სხვების ყურებას ნელ-ნელა უნდა დაანებოთ თქვენ თავი და პირიქით აქედან გადაიტანონ ხალხმა ნიუსები და ამას რაც მე მგონია გამოვა რა რაღაცები და კიდე ახლა რადგან საუბრობ ახლა ბარემ ვიტყვი ერთს იმიტომ რომ ესეც მithქვამს ხოლმე მე და განათლებაც უნდა მოხვიდეთ აუცილებლად და შეხედეთ თქვენ გირჩი ტივი ისინი ვიღაცა არ დავასახელებ კიდევ ვართ გირჩი ტივი ვიცი მაგრამ აი ვახო ხომ არის ვახო არა არც ხო მე ვარ გირჩი ტივის რაღაცა გადაცემის წამყვანი თუ რაღაცა ხომ ხარ და ამას ვამბობ მაშინ გირჩი ტივის მოგმართეთ პატივცემულება რომ თქვენ უნდა იმუშაოთ არა ვიღაცა პარტიის წარმომადგენლების გაპიარებაზე გირჩის მაყურებელში რომელსაც სულ არ ჭირდება ის არავინ თუ რაღაცა არ მოხდა ისეთი, არამედ საკუთარი პარტიის წევრების გაპიარებასა და ეს რაში მაინტერესებს მე კიდევ არ დავასახელებ არავის ვიღაცა ის შეიძლება სხვა ბაბლებში გავდივართ ეგრე არა მგონია იმიტომ რომ არა მგონია არ ვერ გეტყვით რომ სხვა ბაბლებში რანაირად გახვალთ როდესაც ჟურნალისტი დაუჯდება ვიღაცა პოლიტიკოსი ის გადის პოლიტიკოსი გადის კი ბატონო მაგრამ არა მგონია ახლა რომ ინტერვიუთი ვიღაცა პარტიის მხარდაჭერი გახდეს გირჩი არ ვიცით ჩვენ არ ვართ ტელეკომუნიკაციების თემებში და შეიძლება ხანდახან ჯობდეს რომ ვიღაცა ცნობილი სხვა პოლიტიკოსი მოიყვანო რომ შენი ტრიბუნა აწიო ხანდახან კი ბატონო მე როცა გაიზრდები უკვე პირიქით არის რომ შენთან მოსვლა ან სინამდვილეში გირჩის იდეები უნდა გავრცელდეს სხვა ბაბლებში მათ შორის სხვა პოლიტიკურ პარტიებში რაც მე მგონი ვრცელდება და ძალიან მაგრამ პრობლემა არის ის რომ მე რატომ მქონდა ზოგადად პოლიტიკურ პარტიებთან პრეტენზია ამ სასამართლოზე თუნდაც ანუ რაც აი ძალიან დადგენილად ვიცით და მათ შორის ეს ტესლას ამბავიც ეგ არის. ანუ ხო ვიცით რომ პოლიტიკურ პარტიებს აქვთ მედიები. ანუ რომელზეც გავლენა აქვს და ახლა ვიცით რომ ტელევიზიები, მეინსტრიმ მედია იწყება რამდენიმე პარტიის, მათ შორის ოპოზიციური პარტია, რა თქვა დღეს და არის რაღაცა ჩვეულებრივი პროზაული ამბავი. წარმოვიდგინე რომ ამ პარტიის მედიებში ფაქტობრივად ეს თემები ბოლომდე არ გადის, ანუ როგორც უნდა გადიოდეს და მეორე შენი იდეა, რომელიც შენთვის მნიშვნელოვანი იდეა არის, ახლა ზოგადად რაღაცნაირად შენ ხო ყველა პარტიას იწვევ და ალაპარაკებ. გინდა ყველა ხო ვიცით ახლა რომ ამ პარტიებს მედიები აქვს და იმ მედიაში შენი თემა არ ხდება. რაც მგონია რომ მარტო ჩემში კი არ იწევს უნდობლობას. აი ზოგადად ოპოზიციის სისუსტე ხომ მდგომარეობს მაშინ რომ არენდობიან და ზოგადად ის ხალხი არ არის მტყუანი. და ზოგადად იმ ოპოზიციას რომ ეშინია, მაგიტომაც არენდობიან. ხო, ანუ ზოგადად ის ხალხი არ არის მტყუანი და მგონია რომ ეგ არ გვაქვს გამოსასწორებელი ხა საკუთარ თავზე ვხედავ. ქართული ხალხი როგორ გამომტყუნა ოპოზიციას რო არენდობა. ჩემი იდეები ოპოზიციას რომელიც ველაპარაკები, რავი, ჩვეულებრივად თუ არ, მათ ტელევიზიაში ახლა მეუნე ტელევიზია დამოკიდებული ობიექტური გავიგეთ კაცო, მაგრამ მაიცა, შენ ტელევიზიაში რატო არა ვარ? ხო. რაღაცა ბოლო რეპლიკები რა. რაღაცა მინდა კიდე დავამატოთ რა რომ ანუ ამ ექშენში ჩვენ შეგვიძლია კიდე იმ ხალხს ვინც ფიქრობს რომ პარტიები უნდა დაფინანსდეს სახელმწიფოდან რა. უბრალოდ მინდა რომ ყოველთვის ესეთი ის ქონდეს რომ ანუ თუ შენი ჯიბიდან პარტიას ან პოლიტიკოს 10 ლარს არ ანდობ, ქვეყნის მართვას როგორ ანდობ? ანუ ეს ხო ესია რომ ეს ფული სახელმწიფომ ვინმღაცა პირველმა ვინც მონოპოლია გაუკეთა ეგრე იყო შევარდნაძის და სანამ შევარდნაძე ბოლომდე არ იმას რევოლუციით მანამდე ის განკარგავდა და ის აგროვებდა სხვა ოპოზიციური პარტიებს ეგრე იყო მისას დროსაც მიშაც ეგრე იყო და სანამ ბიძინამ სისტემა ეგრე ხო სისტემა ესე არის თუ ჩვენ გვინდა რომ ეს ფული სწორი პოლიტიკური ბაზარი მოვაწყოთ ჩვენ უნდა მივცეთ პირდაპირ პოლიტიკოსებს და არა через სახელმწიფო და через მართველი პარტია ეს უფრო სწორი გზაა და ეს უფრო სწორი ინცენტივებია და ყოველ გათამაშებაზე ამის თქმის საშუალება გაქვს შენ რომ ის კანონი არასწორია და ჯობია შენთვის სასურველი პოლიტიკური ძალა შენ თვითონ პირდაპირ დააფინანსო რა კაი, ხალხო, ძალიან დიდი მადლობა. მე მგონი მაინც საინტერესო იყო თან თუნდაც აი მართლა გიორგი რაცა თქვა, ეგ არის რა საინტერესო და ეგ არის ამბავი რომ ჩვენი ბაბლიდანაც გავიდეს ეს დისკუსია. ანუ რეალურად საინტერესო არის რომ ის რაც ჩვენს შიგნით ჯგუფებში ხდება, ეგ რო იწერებოდეს სიტუაციაზე გარეთ და მაგაზე მსჯელობა მიდოდეს, ეს იქნება ბევრად უფრო ეფექტური. ბევრად მეტ ადამიანებთან მივა ინფორმაცია თუნდაც დამახინჯებული მივიდეს, ინტერესს მაინც გააჩენს, რა ტესლა, ბოლო-ბოლო კითხვას მაინც დასვავს, ხო და რა უნდაო, ხო, ანუ იმას მაინც გაიგებს და მე შეიძლება რაღაცად დაინტერესდეს და კიდე სხვა რამეც გაიგოს. მაგიტომ არის ძალიან კარგი ყოველ შემთხვევაში, რავი, გინდათ ფორმატი, მე არაფერზე არ მაქვს რაღაცნაირად სინთეზის ქეში და საერთოდ გიორგი, აი დაწყებული პროცედურიდან თქვა, როგორ მივიღეთ დამთავრებული იმით, თუმცა შენი
შენიშვნები მაგას კი არ ეხება, ჩვენ გვეხება. ანუ ჩვენ გვეხება იმ ნაწილში, რომ რაღაცა კომუნიკაციის რაღაცა და მათ შორის თქვა ესეთი ადამიანები, როგორც ჩვენ ხარ, რომელიც ესეთ დეტალებს უფრო მეტ ყურადღებას აქცევს, რაღაცნაირად ძალიან დამხმარია ჩვენთვის რა. იმიტომ რომ ახლა შენ სხვანაირად ფიქრობ ამ თემებზე. მასე მე არ ვფიქრობ მართლა. ანუ სხვანაირად ვაზროვნებ რა. და მე ესეთ იმებს ვერც კი ვაქცევ ყურადღებას, მასეთ ფსიქოლოგიურ ნიუანსებს და დეტალებს, თქვა კომუნიკაციაში რაც ძალიან მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით ესეთ ადამიანებთან, ვინც მართლა რაღაცა ფულით იმით არის დაინტერესებული გაფინანსებს რა. მოკლედ ეს ძალიან საინტერესო თემაა, თუმცა მე შემდეგი გადაცემა უკვე მექნება ისე განათლებაზე პარასკევს. ორი სხვადასხვა პარტიის წარმომადგენელი მეყოლება სტუმრად. მე ვთქვათ უკვე მასწავლებლების არამხოლოდ ჩვენ, არამედ ზოგადად მასწავლებლებზეც მინდა შენთან კონსულტაცია გავიარო და მასწავლებლებიც მინდა ამ განათლების თემაზე ჩავთვლოთ დისკუსიაში. ასე რომ დაგემშვიდობებით ორი დღით პარასკევამდე, ვაგველოდეთ 6 საათს. დროებით, მადლობა. დროებით. მადლობა.